30 ნოემბრის დილათე ნდებოდა. თელხნა ვორ გავდი, ძილი არ მეკარებოდა, გულიც არ მასვენებდა, ტკივილს ვგრძნობდი მკერდის არეში. გარეთ კი ქარი ზუზუნებდა და ჩემს მენას აღშობდა. რა ხდება ნედა, თითქოს შენი გულის ხმა შეგუმესმა, დაბადებით დღეს გილოცავ ლალი. მოგაშინია, მე შენი გული არ გავჭერდები, ხო გაგიგია. გტკივა, ესე იგი გრძნობ, გრძნობ, ესე იგი ცოცხალი ხარ, ტკივილი ხომ შენი ცხოვრების თანამგზავრია. მის გარეშე როგორ შეახებდი სულიერების კარებს, ნუ თუ შევახე. ლალი, ლალი, ისე ვისეთი ბავშვი დარჩი, გუთფე და მოსიყვარულე. დრომ დასაკმარ შეგცვა, შენი სული სიფაგიზე დღემდე მაოც. გილზო, ჩემი სიცოცხლის ანგელოზო, რამდენის გახდი, ვიცი გაშინებს სამოცი წელი, მაგრამ სარკეში ჩაიხედე, ვინ გიყურებს, გიხდება შენი ასაკი, დრო არ შეგეხო, ასე ფიქრო და რატო. სიყვარული გიცავს შემოკარგო და გათბობს ამცირ სამყაროში, შენ ხომ სიყვარულისთვის დაიბადე, ნუ თუ არ იცოდი, ლალი, ლალი, ამართლებ შენ სახელს. კარი ისევ ზუზუნებს, რატომ გეშინია ქარის ზუზუნის, კარგად მოუსმინე, ის ხომ შენ ცხოვრებას გიყვება და მშობლებისგან. დაბადების დღეს მოლოცვა მოგიტანა თოვლის სახით, ჩემი მშობლები, ხო ლალი მშობლებისგან, ძალიან უყვარდათ მშობლებს თავის მიამბოხე ურჩი შვილი, შენ ჩემო ლალი, გაგეღიმა, ღიმდი უხდება შენ სახეს, ძალიან მოხსოვს შენი ფრაზა. მიყვარს სიცოცხლე, ყველა იმ გრძნობით, რაც კი არსებობს სოთვილ მიწაზე. და მართლაც გიყვარს, გიყვარს და უყვარხარ ამ სამყაროს. მეც მიყვარხარ ჩემო ლალი, მეცდები არ დაგაბერო, ხანდახან შემოგიტევ და შეგახცერებ ჩემ არსებობას. მაგრამ არ შეგეშინდეს, თუმცა შენ და შიში გამორიცხულია. კვირდები, როცა შენ მოისურვებ, მხოლოდ მაშინ გავჩერდები და მარადისობის ხარებს შეახებ. ეხლა კი გეხობა სატყორში ნებივრობა, შენ ხომ დაბადების დღე გელოდება. დღე შენი დღეა, ხედა, ქარბუქი ამოვარდა, გაისეირნე, მოგონებებს დაგატულს მხრებზე, კიდევ ერთხელ გილოცავ. ლალი.